გომეგს მოგესალმებით, მეგობრებო. ესე იგი, ძალიან ხშირად მომდის ესეთი შეტყობინება, რომ იქნებთ მები დაgewarchna და უფრო ლამაზად წარდგენილიყავით ჩვენს სინაშე. იქნებ ეს გაგიკეთებინა, იქნებ ეს გაგიკეთებინა და ძირითადად ამ შემსთქმებსი აქვს საუბარი და მოდი ერთ კიდევ კიდევ მითხა ამას 1-2 სიტყვით შევეხო და ჩემი აა მოსაზრება გითხრათ ამ საკითხთან დაკავშირებით, ჩემს იმიჯთან დაკავშირებით, ჩემს აუ आउटफिटთან დაკავშირებით, ჩემს თმის ვარცხნილობასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, ხომ? ჩემს როგორც გამოვიყურები იმასთან დაკავშირებით და როგორ და რატო ვაკეთებ ასეთ გამოსვლებს, მეგობრებო რა. აი, მაგალითად, ეხლა დღეს რომ ავდექი ა დღეს რომ આવდექი ხო ძალიან ბუნებრივად თმები როგორც მაქვს, ისე დავტოვე. რატომ ახლა? იცით, მეგობრებო, მე არ ვიცით, როგორი ხართ, როგორ მიგაჩვიეს, როგორ ა გამოგწორთეს ესე რომ ვთქვა, როგორ ჩამოგაყალიბეს, მაგრამ მე თავად მაქვს ესეთი შეხედულება ამ საკითხთან დაკავშირებით. როდესაც მე ადამიანს შეედავ, ხო, აი მე მაგალითად ადამიანს შეედავ და მას აქვს დავარცხნილი, კოხტად გაკეთებული თავში თმის ვარცხნილობა, მაკიაჟი უშია, წუწაცხის და ასე შემდეგ. მართალი გითხრათ, მე არ მომწონს ესეთი რაღაცები. განა გიშლით რომ ეს ლამაზად და დაივარცხნოთ თმები ან ან პუწ საცხი წაისვათ, ანუ მე ამას არც ვუყურებ, მეგობრებო. უბრალოდ რა არის? იცით, აი მე ადამიანში ხო? პირველ რიგში ადამიანში რასაც ვხედავდა, ყოველთვის ამაზე ვიბრძოდი, რომ გარეგნულს რაც დავინახავ, აი რაც მოჩვენებითია, ხო, გარეგნულს რაც დავინახავ, იმას არ მივაქციო ყურადღება და შინით შევხედო იმ ადამიანს, რა? და ამ стереოტიპის დამგრევისთვის ვიბრძოდი დიდი ხანი. აი იმ стереოტიპის დამგრევისთვის რომ თუ ოთახში ვინმე კოსტუმშარვალით, გამოპრანჭული, გამოწყობილი შემოვა, კი არ დაგბმავდე მისი ауტფიტით, არამედ აბა ნახოთ მართლა შიგნით რა არის ეს ადამიანი. მართალი გითხრათ, მე ადამიანს როდესაც ვხედავ, გაწეცილს, ანუ გაწეცილი რას ნიშნავს? ეხა ბუნებრივად, ბუნებრივად, ბუნებრივი აм варцნილობით თუნდაც გაწეცი სხვა ეხლა ამას გაწეცილს უწოდებენ არა და მე ძალიან მომწონს აი ჩემს თავს რომ ვუყურებ ესეთ კომარეობაში მე მომწონს ეს ხვდებით არ მიშლის ხელს და ვინს უკვე დააკონვერტირეს რომ აი ესე უნდა იყოს მეビ დავარსხლინა კონდეს ესე უნდა გამოიყურებოდეს ბავშობიდან ესი აღზადდეს რომ აი მართლა ის გაუკეთეს რა სტერილიზაცია გაუკეთეს ამ ხრევ მას უკვე აგარ შეუძლია ესე გამოიყურებოდეს როგორც მე გამოვიყურებ. ამიტომ თუ დააკვირდით ეს არის ჩემი აი როგორ გითხრათ პირდაპირ დემონსტრაციული აა გამოსვლა თქვენ დამი რომ დავანგრევთ ჩენი დოგმები რაც ჩაგვიდეს ტვინში. მაგალითად თუ ადამიანს ხედავთ გაწეწილს ნერვები არ მოგიშალოთ ამან. იცით რატომ, მეგობრებო? ეს არის ერთგვარი ფსიქოზის გამოვლინება. შენ თუ ადამიანს ხედავ, არა, ისე როგორც გასწავლებელს და მას ვეღარ აღიქვა უკვე ნორმალურ ადამიანად, აი ეს არის ფსიქოზი. და ეს არის დაზიანება. და რატომ ვაკეთებ ესე, იცით მეგობრებო, რომ თქვენ წინ შინაგანი დაინახოთ და არა გარეგნული. ეხლა მე დაგიდებთ სურათებს, სადაც ძალიან ლამაზი ვარ და ძალიან ყოხტა თვარ და მაკიაჟიც მაგ და თმების ვარცხნილობაც და ჯკუაზი არავარი ისე ვარ, მაგრამ ეს არ არის ჩემი მიზანი, მეგობრებო, რომ მე თქვენს წინაშე წარვდგე სუფას ჩარ გერლ. არა, მე მინდა რომ თქვენ დამინახოთ გარეგნulit კი არა, შინაგანით ხდებით. მე რასაც საუბრობ, ჩემი პირიდან რაც გამოდის, ის დაინახოთ და არა ჩემი თმები როგორ მოგაწონებთ თქვენ თავს. ან მაკიაჟი, ან ან ჩაცმულობა. თუ დააკვირდით, ერთი და იგივე მათ შეიძლება ძირითადად იყოს. რატო ეხლა, იცით მეგობრებო, აი ამაზეც აგიხსნით, ეს ეს ერთგვარი მუშაობა არის ჩემს თავზე, რის ნიადაგზეც დიდი ხნის დიდი ხნის მუშაობის შემდეგ მივახციე იმას, რომ აა ვორკოჰოლიკი და შოპოჰოლიკი არ ყვებილიყავი. არ ყვებილიყავი იმის მონა, რასაც დღევანდელობა გვთავაზობს. მაგალითად, შენ მიდიხარ 24 საათი, მუშაობ იმისათვის, რომ გაიკეთო ფჩხილები, გაიკეთო მაკიაჟი, იყიდო ძვირადღირებული რაღაცა, რაღაც რაღაცეები. რითით შენ პირდაპირ აფიქსირებ, თუ დააკვირდები, რომ შენ ხარ რაღაცის მონა. ანუ რაღაც იზეგავლენიშ ხარ, ბუნებრიობა აღარ გიზიდავს. აი მაგალითად, ილი დრო ადგე და ბუნებრივია და ეს მეიღო შენი თავი როგორ ხარ? იმის მაგივრად რომ 1 საათიანი მაკიაჟი იკეთო, მეbis ბარცხინლობა, icit random დრო ხარჯავ თამაში? აი ამ დროში შეგეძლოთ წაგეკითხათ მაგალითად ერთი თავი სახარება, ხო? აი ა მე რომ დავაკვიდი თუ რამხელა დროს მოითხოვს და რამხელა ზალის ხებას მოითხოვს ის ყოველი რაც ჩამოგვითვალეს და ესე უნდა იყოს ის უნდა თუმდაც საპარსი აპარატი ხო საპარსი ბრიტვაციი მარკეტინგია იმიტომ გამოუშვეს კომუნისტებმა რომ და იმიტომ შემოვიდა მოდაში მამაკაცებზე წვერის წვერ გაპარსო რომ აქ ერთგვარი מחი არის მეგობრებო ერთგვარი ის რომ გჭირდება დროის ხარჯვა, გჭირდება ფულის გაცემა იმისთვის, რომ შეიძინო бритва, ის ის რაღაც кафи და ასე შემდეგ და распиქრობт эс чуулэбривия ну гагабес махეში ძალიან ადვილად თქვენს აყევით ამ დროის რაღაცა მოდას და სულ დაგავიწყდათ რას ამბობს ქრისტე ხო აი მე სულ ამაზე მაქვს საუბარი მეგობრებო თქვენ თუ გინდათ გაუგოთ ქრისტეს მაშინ თქვენ პრაქტიკაში უნდა გადმოიტანოთ მისი სიტყვები თქვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში უნდა გადმოიტანოთ მისი სიტყვები და ქრისტე რასაც საუბრობს მე მეხვდებით რომ ეს კ웰აფერი რაც ગარემო ჩვენ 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 გვთავაზობთ ხო? იმას რომ აი რა კარგი მაზი, კრემი გაქვს, რა კარგი ტონალური გაქვს, რა კარგი წაცხი გაქვს, რა კარგი სუნამო გაქვს, რა კარგი კოსტუმი გაქვს. და ამავდროულად ეს არის მხოლოდ დაბრმავება იმ იმ ხალხისთვის, ვინც ა მყარად არ არის წრმენაში და შენს რა თქმა უნდა ებმები ამახესში ყველა თუ აკეთებს უმრავლესობა თუ აკეთებს შენს მიყვები ამდინებას და აგერ ლექსში ხო დავწერე დინებიც სულა ძნელია. ანუ დინებიც სულა რატომ არის ძნელი? იცით, მეგობრებო, რომ შეখেდავ რომ მე დინები იმ იმ ჭუჭში, იმაში ხარ დინებაში ხარ ჭუჭში ხარ, ძირითადად და სადაც გაწმენდილია იმ წყarosken არ მიდი ხარ. ანუ საწინააღმდეგო მიმართულებით არ მიდიხარ. ყველა ზემოთ წqarო არის გაწმენდილი და სადაც მიედინები, იქ უკვე ზღვაში ჭაედინები და ზღვა კიდე იცით რომ მარილიანია. ხო და როგორც გითხარით, მეგობრებო, რატომ რატომ ვცდილობ რომ ბუნებრივად, აი ძალიან ბუნებრივად წარვდგეთ თქვენს წინაშე, იმიტომ რომ მიეჩიეს თქვენი თვალი ამას. აი მე მაგალითად მე რომ დავქორწინდი, ვიყავი ზუსტად თქვენნაირი. ანუ იმ იმ ხალხისნაირი, მაკიაჟი უნდა გესვა, ლამაზად უნდა გამოიყურებოდე, თმები უნდა გქონდეს დავარცხნილი, როგორ შეიძლება ერთი და იგივე მაისური გეცეს და ასე შემდეგ, მეგობრებო და როცა შემა მეuqrem sarkets gada migdo, ყოველ წუთში რო sarke-ში ვიყურებოდი და მithra რომ sarki არ გჭირდება. შემოხედე მე და მე გეტყვი, კარგად გამოიყურებ თუ არა. შემდეგ ა აღმოვაჩინე რომ მართლაც სარკეში ყურება თუმცა სოდვა არის მეგობრებო და ენერგიას გაცლით იცით ეს ხშირი აი ეს ყოველგვარი ხაფანგი რაც დაგვიგეს ჩვენ და ვითომ ნორმალურად რომ მოქცეს როგორც ესეთი აი ყოველდღიურიობა მაგალითად ყოველდღურად თუ მაკიაჟი წაისმევ არის ნორმა არ არის ნორმა მეგობრებო, ჯერ ეგეთიც გითხრათ, არიცით რა არის შიგნი, რა ურევია? მერე ის ყოველდღიური, როდესაც კანზე ეცხობა, ის თავისთავად იწოს, სისხლი იწოს ამას, ხო? სისხლი ასუფთავებს, ხო? სისხლი ყველგან მიეწოდება, კანზეც მიეწოდება, რომ გაასუფთავოს ის მავნე ნივთიერებისგან, რაც ვთქვა, თქვენ კანზია მოცხებული. არ ხართ ძარცუნებ ისקר საკვებზე არ ვართ ძარცუნებული რას გვაჭმევენ ხო? ასე რომ, харც ტონალურებს ენდოთ და харც წუსსაც ხებს, იმიტომ რომ არიცით შიგნი რას ურევენ. ყოველდღიურად თუ თქვენ ამას გამოიყენებთ, თქვენი კანი თავისთავად ჯერერთიც ბერდება, მეორეც ერთიც ა მეორე, მეორე საკითხი ის არის რომ თქვენი იმუნ სისტემა 24 საათი ჩართულია იმისთვის რომ გაასუქთაოს ეს რათ მიიცخه, ხო? მეორე თვალი ეჩევა ბუნებრიობას. აი მაგალითად მოვიდა ის დრო, რომ შესაძც თქვენ აღარ სტუც ტუჩსაცხს ქთავაზობენ, აღარ სტონალურსა თქვენ სარკეში რომ იყურებით შეშინიათ თქვენი თავი. რატომ? იმიტომ, რომ მე შეეული ხართ, რომ ვითომ ძალიან ლამაზი ხართ, მაგრამ სინამდვილეში ის რაც ხართ, იმას გადაჩეული ხართ, იმის დანახვას გადაჩეული ხართ. ამიტომ ამაზე დითი მუშაობაა საჭირო, რომ მეეჩიო იმის დანახვას, რაც ხარ, ის ხარ, ხვდებით? ი გარგიშველი შენ, მმ, როდესაც სასופულს წინაში წარდგები, გარგიშველიც არც მაკიაჟი, არც წუჩსაცხი, არც ზმანები. وجარგონულად რა ვთქვა. ამიტომ მიეჩიეთ იმას, რაც ხართ და უბრალოებას მიეჩიეთ ჩემი მსმენელი თუ ჩემი მსმენელია და ქრისტეს მსმენელია, ხო? ის უბრალოებით ივლის, ანუ უბრალოებით გამოირჩევიან ეს ადამიანები. მე მაგალითად გერმანიაში ძალიან მივეჩვია ამ უბრალოებას, თითქმის 99% უბრალოდ დაიარება. და მაკიეს ძალიან ისუათად იყენებენ. სხვათა შორის, აქ საქართველოსი არ ვიცი რა ტრენდი არის და რა აა რა რეკლამა გაუკეთეს ასეთი და რა მარიაჟობა დაემართა ამ ხალხს, რომ ყველა მტუჩები დაიბერა და ყველა მრაცეები გაიკეთა სახეზე და არ ვიცი, ეს ძალიან აი მაღალ განვითარებულ სფეროში ეს არის ძალიან დაბალი დონე. რო იცოდეთ რა. თუ შენ ტუჩი გაქვს დაბერილი, თუ შენ თვალებზე გაქვს ამხელა რაღაცა цамцамები დაკერებული და თუ შენ აკყრიმალები გაქვს, გაديدებული და ესეთ რაღაც ძალიან დაბალი დონეა. მაღალი საზოგადოებისთვის ეს არის ძალიან დაბალი დონე. ეს იმის მიმანიშნებელია, რომ შეხარ მარიონეტი. ხდებით. და თუ შენ ხარ ბუნებრივი, იქ უკვე ინტერესი იწევ. და რა ინტერესი იწევ, იცით? აი, როგორ მიახლს ამ ადამიანმა, რომ ბუნებრიობა შეინარჩუნა ამ დღევანდელ ესეთ مخეებში, ხო? აი როგორი გითხრათ ეხლა ადამიანი რომელსაც გამოცდილება აქვს ხო? სადაც ხარ იქაური ხუდი უნდა დაიხურო ხო არის ნათქვამი. მაგრამ თუ კი კაჯებში მოხდი, კაჯი უნდა იქცე, კაჯად უნდა იქცე? ეხლა მაგალითად ზოგიერთ ადამიანს ის გონია რომ მე რომ ეს ბუნებრივად გამოვიყურები, ეს არის კაჯობა. ანუ ყოველפרי გადმოტრიალებული რო აქთ ხო ხდები და ანუ აზროვნება რო გადმოტრიალებულია საქართველოსი. მაგალითად შენ არ გაგაგჩნია, სახლიც კი, მაგრამ მიდიხარ ბანკში იღებ სესხს და ყიდულობ უძვირფასეს მანქანას, ხო? გადმოტრიალებული გონების ნიმუშია ეს. აм ყველაზე უბრალო მანქანის ძადი ხარ ძალიან მაგარი ტიპი ხარ. იცით რა? შენში ის ჩანს, რასაც აკეთებ. და შენი საქმენი გამხელენ შენ તું შენ ძალიან მაგარი მანქანით დაიხარ. მეორე დღეს მიდიხარ და აა ისეთ სამუშაოზე მუშაობ, რომ შენს თავს იტანჯავ და შენს ჯამართლებას ავნებ. გadmotrialebuli გონება გაკ. აბსოლუტურად გadmoqiravebuli ხარ. აი თავ ფეხ ფეხზე კიდი ხარ, ანუ ფეხებზე კიდი ხარ. დაგ კიდეს ფეხებზე ხვდები? Тароში არის ესეთი ისა ერთ-ერთი фигура даكيدებული კაცი ან თავდაღირა როკედია შენ თუ გინდა იყო თავდაღირა და იცხოვრო თავდაღირა როგორც პეტრე ნება შენია არავინ არაფერს არ გეუბნება რა უბრალოდ მე გიხსნით ახლა თქვენ თუ რატომ ვარ ესე და რატომ არ მივდივარ ყოველდღე სალონში და რატომ არ ვაკეთებინებ მე თმეებს არ ვავარცხნინებ და არ ვითხაპნის ახეზე რაღაცებს იმიტომ რომ მე ვიხდი, რა არის ბუნებრიობა და ბუნებრიობა არის ქრისტიანული. თუ თugas ჩემს წინაშე ორი mama კაცი. ერთი ძალიან მაგრად გამოწყობილი აა წვერულვაში შეკეთებული ან გაპარსული და მეორე ბუნებრივი გაწეწილი, ჩაულებრივაჩ შეცმული. ვინ იზიდავს ჩვენს ყურადღებას, თუ გაინტერესებთ? რა თქმა უნდა პირველ რიგში ბუნებრივიც არის ხო? იმიტომ რომ მას არ ჭirdება ეს ماسკები. არ ჭirdება ეს აა რაღაცის რაღაცის შემკობა თავის თავის ხო? აი ზოგს ჭirdება მაგალითად ძალიან ბევრი ბეჭდები, ძივები, თავზე რაღაცას გაიკეთებს, იქ იმას ჩამოიკიდებს, რაღაცებს აკეთებენ. ესი ძირში მივანიშნებელია, ეგრევე ენერგეტიკულად სუსტი ხარ. იმიტომ გჭირდება ეს შენ energetikuli kwebi, ოქროები გაიკეთო, ჩამოიკიदो energetikula თუ სუსტი ხარ, შენ ეს გჭირდება Gare-დან მოიჯიდო ხ თები და თუ შენ energetikula ძლიერი ხარ, ეს აღარაფერი არ გჭირდება. არ გჭირდება, აი პირიქით გასცემ, გასცემ, გასცემ. თუ energetikula ძლიერი ხარ და ამითი გამოიხატება, ვინ არის energetikula ძლიერი და ვინ არის energetikula სუსტი? ქურა ღების მიქცევა ვისაც ჭიდება ამხელა ბეჭდებს რომ გაიკეთებს და ამხელა რაღაცე ბროშკებს და ჯკუაზი არ არის ოქროები რომ კიდيات ხო იცით თქვენ ვისაც კიდია ეს ბევრი ოქრო ქრისტე იყო ძალიან უბრალო. ალბათ ეს იმის მიმანიშნებელია რომ ქრისტენ ანახი მყავს. ანუ ქრისტეთ უნანახი გყავს შენ უკვე მას ბაძავ და არა იმას კაიაფას ხ ებით? კაიაფას რომელიც სურსო თავზე ეიდოს ეს რაღაცა დიდი მ ყურადღების მიმქცევი ოქროსფერი ქუდი. ქუცვეძახი. რა ვიცი, რაღაცაა ქუია, ალბათ გვირგვინი, ხო გვირგვინი. მე რაკეიდოს ესე ხო ხძ kvarjjvari, khati, ragatsa, jkuaze ar aris, khamari eketos. <muchos> a chaitsvas, chamoikhuros tavze eseti okrosferi ra. kho khotebit wizets mak saubare agarunda amas kho meti aghsna. es imas nishnas megvorobro, tken gristejer arginakhavt, arginakhavt. ginda episkoposi gerkhvas, ginda ქორე Episcoposi ginda utsmindes unetaresi ginda raga tsa gerkhvas me khom gheda winsa khar da ratsa khar kho ver momatkueb tu khriste nanakhi mqaws shen me ver momatkueb imashi rom shen khristiani khar mag ragatsebits vera khar shen khristiani ver da ver damajereb me khristians rom shen khar khristiani da shen khristeze khadageb khristeze tsro ver khadageb egari sakitkhavi rom აა ጪრივით ეშინيات ეკლესიებში ქრისტეს ყოველდღიურობა იქადაგონ ጪრივით ეშინيات რატომ როცა 24 საათი ქრისტე უნდა ეკეროთ პირზე ქრისტეს სიტყვებით საუბრობდნენ და ქრისტეს მაგალითი მოყავდეთ ქრისტემ ესე გააკეთა ქრისტემ ესე გააკეთა ქრისტემ ესкна ამ დროს ესкна ამ დროს აა ათგნენ ეს ხალხი და დაიწxes რა ამ წმინდანმა ეს გააკეთა და იმ წმინდანმა ეს იესეი ცხورا და იმ წმინდანმა და ამ წმინდანმა და ისე და ესე და ამ მეფემ ესე და იმ მეფემ ესე ხალხო ქრისტეს ადაკარგეთ გეშინიათ ქრისტეს სიტყვებით ჯერ ქრისტიან gaugia ხალხსა რა დროს მე წმინდანებს საუბარია იმ წმინდა მამებზე და წმინდა დედოფლებზე რომელთაც მე ქრისტეს ცხოვრობით იცხოვრეს არ ჯობია usualo tsqaro dan moiqvano magaliti da tkoa khristemese itskhovra khristema amdros es gaaketa ai amada amomentshi khristemese da is gaaketa tuginakhat tkuen mgvdlebi romlebits khristes saxelit qovel dgviurobas khadagebtnen ginakhat tkuen aseti mgvdlebi randomi khani viqavi eklesiashida me khriste arga migia ikrom khristemese da is gaaketa amada amdros ase moiqtsa da ase moiqtsa მე მესმოდა სულ აი ამ წმინდანმა ესე იცხოვრა ამ წმინდანმა მაგალითით მოგოცა აი ეს მაგალითი და ის მაგალითი ვიღაცა წმინდანების მაგრამ ქრიშტე ქრიშტე როგორ ცხოვრობდა დიდი გარდერობი ჰქონდა და ყოველ დღე ახალ ახალ რაღაცეებს იცმევდა თუ ერთი რაღაც ეცვა და როცა გაისვრებოდა იმას gareცხავდა და შეიძლება ერთი გამოსაცვლელი ჰქონდა მაგრამ ეხლა ის ქრიშტე რომ დადიოდა ქალაკ ქალაკ სოფელ სოფელ თანდაქონდა ვირით გარდერობი თუ რა გგონი? ეს თქვენ როგორი იყო? და ის ქუდები და ეს ანაფორები და ესეთი რაღაცები თანდაქონდა და გამოეწყობა და ქრისტე ესე თუ ხალხში ਖადაგებდა, თავზე დაიხურებდა იმ რაღაცა ჯაბახანას, ჩამოიკიდებდა ჯურებს და ესე ეკადაგებოდა, ਖადაგებდა ესე ხალხში? თუ შენს აქციალებით ვერ დამანახე რომ ქრისტიანი ხარ. მე როგორ დავიჯერო რომ შენ სიტყვით ქრისტიანი ხარ? საქციელებს შეიძლება გადმოგიიტანია ქრისტეს სიტყვა და შენ გინდა მითხრა რომ ქრისტეს მე მიຂადაგებ რაღაცას? ან კოშკებში იყო გამოკედილი ქრისტე? თუნდაც ახლა მონასტრები როიგeba რაღაცა იქ მონაზვნები არიან, random randoms გინდა იმდენი მონასტერი მყავს, მაქვს ნანახი და ხალხი მყავს მოლოცილი, მაგრამ Каргия ერთხიმ ჩანან თითქოს არიან თამდაბალი ხალხი მოგემსახურებიან ის ისის მაგრამ ხალხო არ არის ქრისტიანული მე ძალიან ბევრ მონასტერში მინდოდა ქრისტემ ენახა და ვერ ვნახი ქრისტე. როდესაც შენ ადამიანს უარყოფ თავისი მოსაზრების გამო შენ ქრისტიანული არახარ. როდესაც ადამიანს შენთან მოდის და გეკითხება რომ შენ რას ფიქრობ, აი მე ეს მოსაზრება მაქვს და შენ რას ფიქრობ და შენ როგორც მონაზონი ეს ჩემი წარწყმნების არ არის ამაზე მე არ მინდა საუბარი და ესე ესე თავს აგარიდებს ხო? არც ეს არ არის ქრისტიანული მეგობრებო. ქრისტიანს არ უნდა ეშინოდეს თუნდაც სატანისი და ადგეს თავს. ქრისტიანი რა ზე უნდა ფიქრობდეს იგიცი რომ რამენაირად ამ ადამიანისგან განდევნოს ეს ბოროტი და ფიტონ, დატოვოს თავი მოყვასით, მოყვასთან ერთად დარჩეს და მე რე ისაუბロス ხდები? ეს ბოროტისგან დევნა უნდა ისწავლოთ, მეგობრებო. როდესაც მოყვასით წარდგებათ თქვენს წინაშე სულ ერთია კაცი ქალი ბავში მოხუცი. თქვენ რას უნდა ხედავდეთ, იცით? თუ შენ ხედავ რომ მასში არის შემზრალი ბოროტი, ხო? შენ როგორს ქრისტიანს რა უნდა შეგეძლოს, იცი პირველი რიქში რა უნდა შეგეძლოს? აი ამ ბოროტისგან დევნა. შენ წინაშე ეს ბოროტი საერთოდ რომ ავ ვეღარ ლაპარაკობდი, შევდები და შენ წინაში ამ დროს მე რჩება მოყასი. მოყასი, რომელიც ცხადი და საღი გონებით გესაუბრება. და შენ თუ არ მინდა შენი დანახვა, არა შენ ბოროტი ბსგან ხარ, შეფყრობილ ეს ააფარებ ხელებს. მაშინ არ ვიცი რა ნერი ქრისტიანი ხარ. ანუ არ შეიძლება ესე ძალიან არ ან ძალიან სუსტი სუსტი ქრისტიანი ხარ, დამწყები, צდილობ რაღაც ქრისტეს gaugo. ალბათ ამ დონეზე ხარ და მაშინ მესმის შენ, იმიტომ რომ შენ არ გაკიმის unary, რომ მოყვასისგან განდევნო ბოროტ ხო? ხომ ასე. ქრისტე არავის მტერს არ ხედავს. ქრისტე ხედავს ხოლმე ერთადერს. მოყვასში შეემძროליה ბოროტი და იმას განდევნის. თუ კი მოყვასი დატოვე ბოროტის гараჟე, შენს წინაშე დგას ადამიანი. ხო? აი ამის ამის უნარი უნდა კონდეს ადამიანს. შენ თუ ხედავ ბოროტია და რაღაცა გიჩიჩხინებს რა, უንዳ და შენ იმ ადამიანს თავში არtყავ რაღაცას, ხო? აა ვაშინგერშენგანაც განსადევნი არის ბოროტი და მე მე ქრისტეზე ისაუბრე თუ გინდა. აიღა მე მაგალითად მაგალითად ხო? დიდი განსაცდელები მქონდა, როდესაც მე ბუნებრიობას ვეჩვეოდი. ანუ ბუნებრიობა რა იცი, რომ აი რა და ის რომ აი ამ მასიური აზროვნებისგან მოцდე, გამოეყო და თქვა, რომ აი მე ვიცი და ვგრძნობ რომ ამაზე არის საუბარი რომ მაგალითად არ ვარ zamanebze არ მაქვს არ მაქვს მაგალითად თები შეღებელი რამდენიც კიდე იმდენი განსაცდელი იმკონდა რომ რამდენი ადამიანიც თვითონ მეპასუხა რომ თემს რატო არ ვიღებავ ხო და ეხლა ვისაც ქრისტიან ქრისტესზე საუბრობთი კარგი რა რა დროს ქრისტია ჩვენ სხვა დროში ვცხოვრობთ ხო მე არ ცხოვრობ სხვა დროში მეგობრებო მე ვცხოვრობ იმ დროში სადაც მითხრა რომ ქრისტე იყოს ხდებით ჩემთვის ქრისტე არ გამოიყოფა დროდან, იმიტომ რომ ქრისტე 20 2000 წლების წინ თუ რაღაც ეძლების წინ, ანუ 2000 2024 წლების წინ რო იქადაგა, ხო? მე არ ვხედავ, რომ ის მაშინ იყო. მე ვხედავ, რომ ეხლაც აქტუალურია ის ქადაგება, ეხლაც. აი, ეხლა ჩემს ცხოვრებაში აქტუალური უნდა იყოს ის ქადაგება და რამდენი უღდლისგან გამიქია დღეს სხვა დროა რა ჩემი ფეხების სხვა დროა უკაცრავად ამ ჟარგონისტვის ესე იგი ખ્રისტე იქ царスルში დავტოვეთ უღდელი რომ ამას გეუბნება ან სანასასულია რომ პირი რომ ამას გეუბნება შენ თუ ખ્રისტე царスルში დატოვე აბარერ ვის ვის უხადაგებ და ვის ისხზახორს ჭამდა რა მიზნები გაქვს საერთოდ შენ თუ ખ્રისტე царスルში დატოვე შენ თუ ખ્રિસ્ტი არ გააცოცხლე ამ დროში ხო ვის ემსახურები უკაცრავად? შენ თავს ემსახურები თუ ილიას ემსახურები? თუ ვის ემსახურები? გამაგებინეთ ერთი რა. ქრისტეს царსულში დატოვეთ. ამ ახლა არაცოცხლებთ ქრისტეს. ახლა არ ცხოვრობთ ქრისტეს ცხოვრებით. ახლა არ გავხართ ქრისტეს, ახლა არ ემსგავსებით ქრისტეს და აბა როდის ვის დაველოდოთ? სად დაველოდოთ? მომავალს დაველოდოთ თუ царსულზე ვისაუბროთ? აცწოსად არის. როდოჩა კრისტე გესაუბრება, აცფოში იცხოვრეო, ეხლა და ამцамში ცხოვრეო, ისე როგორც მე ცხოვრობო. აბა მითხარით, ესე იგი, ან მომავაში ცხოვრობ და ან წარსულში? აცფო არ გინდა რომ ოდესღაც გავიგოთ რა არის? ხო და თუ შენ გინდა აცფო გაიგო რა არის, კრისტე რო დილით გაიგო ზედა სარკეში კი არ იყურებოდა. არა, სარკეში არ იყურებოდა, დილით რო გაიგო ზედა კრისტე ხალხში გადიოდა. აბა ეხლა მოდი და დაdevkit რომელი შავარცხვიდი وارცხნი და ქრისტე და რომელი სარკეს ატარებდა და ატარებდა თან ის გამაგებინეთ რა ერთი ეგ მომიყევით საწერია თან ქრისტეს მოწაფეები რო გაიგუძებდნენ დილის სარკეში იყურებოდნენ პირველი და სარკეში მოწესრიგდაო იმას ამბობდნენ იმაზე ფიქრობდნენ ხოცა თავზე ხალხი ხალხის ხროვა ყалდათ გასასტუმრებელი. რა ვიცი, ეგრე, აგერ იმას კი დავადექი ილიას თავზე და მ რა ვიცი, რა საკეთებდა ის შიგნით, არ ვიცი, რა საკეთებდა, შიგნით იყო, შიგნ კონსტში იყო და. ვერス მithkres რა საკეთებდა, არც მithkres რატო არ მიშვებენ, არც მithkres აა რაუნდოდაც საერთოდ რა ვინარიან ეგენი და რატო არუშებს ვერაფერი ვერ მithხრეს მithხრეს ერთადერტ ის რომ წადიო ხვალ იქ იქნებაო სადღაც იქ სამებაში იქნებაო მოქროვილ ოქროსავიან იუდე იუდევ ებრაულ შამებსიქიმო და იქ მიაკითხეო და იქ ხელზე მწიფეო და უი პატრიარქო მე გუშინ მიყავი შენთან შენ არ შემიში მაგრამ მოდი მე გაკოცო ხელები და გიკოცო ნოფერები და გიკოცნო და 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 რაღაცა სისულელე აბსურდი რაღაცა იმაში გაცხოვroben სიზმარში გაცხოვroben სიზმარად ყვილა არა გვაქვს ჩვენ ზღაპარია თუ რაც არის გეუბნებით რა ხალხო რა გამოფხიზლეთ გამოდით ამ სიზმრიდან ნუ გააცრუებინებთ თავს ეხლა ვისეც სোর্সო იყოს რაღაცა მამონას მონა ჯერი მუშაოს და მეორე სახეზე ითხაპნოს რაღაცებიან ტუჩი შვას რაღაცა ნივთიერება რაც მე რე სანანებელი უხდება ან ძუძუები დაიფეროს ან ტრაკი დაიფეროს ღმერთო ჩემო, რავიცით თქვენ თუ ეკცხੁਰობა გინდათ, იცხოვრეთ. ეგ არ არის ქრისტიანული ამასაც გეტყვით, მაგრამ თქვენ თუ ქრისტიანული ცხოვრება გინდათ, რომ იცხოვროთ, ბუნებრივი არის ყველაზე ნაღდი. ხო, ბუნებრიობა და აი ესეთი გაწეციობა სწორედ შენის გაწეცილობა, ხო? ეხლა რა არის? კიდე რა რა მითხო? ხო, რა ვიცი, აი თქვენ თუ გაغيზიანებთ ის რომ მე გაწეცილი ვარ თქვენს წინაშე, ესე იგი თქვენ სამუშაო გაგთქვენ თავზე, რომ რაღაცა ის თქვენი догме პირაც ჩაგიდეს, ესეთი არ უნდა იყოს კაცი, ხალი, ესე არ უნდა გამოიყურებოდეს, წვერი უნდა ქონდეს გაპარსული, თმები უნდა ქონდეს დავარცხნილი, კოსტუმი უნდა ეცვას, ტუფლები უნდა ქონდეს გაწმენდილი, ზოგი იმ სიცკი და აქვს, რა ქვია, ნაჭერი, რომ ტუფლები სული წმინდოს. მმ რააც რააც რააც. ხო, არ არის ეს ნორმალური, ნორმალური არის შენ ადამიანს რო ხედავ ადამიანი დაინახო და არა როგორ აქვს მეbigაკეთებული, რაცია, რა ხურავს, რანაირი თუჭები აქვს და რაღაცა, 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 ხო? აი, ბუნებრივი არის ყველაზე მნიშვნელოვანი. და თქვენ თუ დაბრმავებული ხართ იმით, რომ ძალიან ბევრი არის სხვადასხვა ის დაბრმავებული, სხვადასხვა ის ესეთი გამოცდილება აქვს გერმანიაში. ეხლა ერთი ეს ჩემი რუსი დაქალი, რომელიც მე დაქალებად და რა ვიცი მე ხუაზე არ იყო ერთი ამბავი ქონდა ამ ჭხივავ დაქალს. ნუ ის უწოდებდა დაქალს, თორემ მე კი ვიცოდი ვინც იყო. ამ ყოველ ფერში ცდილობდა რომ მოებაძა ჩემთვის რა. უფრო არასასურველად აკეთებდა ამას. ანუ როგორ აკეთებდა? იცი შურით და ჯიბრით. ხო და მე რომ თავისუფალი ადამიანი ვიყავი ეხლა და არც kvarimqavta <imitation> და არც არა ხო ნუ გადაჭვიტა რომ დაშორდეს თავის მარს და იცხოვროს ჩემნაირად თავისუფლად. არ ვიცი რა აკონდა ამ ადამიანს ესე. ნუ чайი ხედა ჩემს ნატალო რუკაში და ძალიან მაგარი რუკა რო იყო მიხვდა და ეს თვითონაც თქვა რომ თავიდან შენი გამოგენება მინდოდაო რა და დაშორდა მარს დაიწყო ესეთი თავისუფლად ცხოვრება და მე ვეუბნებოდი რომ არ დაშორდებოდი მარს, зато შორდები ქმარს, რა. შენ უკვე შექმნილი კაკოჯახი, შენ ვერ იქნები თავისუფლად. ეხლა შენ თუ ქმარს დაშორდები, ვეუბნებოდი, ცხოვრება გაიფუჭებ ამით. არის და ძალიან ძალიან კარგი ქმარი იყავდა, ისიქ ყველაფერს უკეთებდა, ყველაფერს უზრულებდა, რა. რაც კი, რასაც მოისურვებდა, ყველაფერს უზრულებდა, მაგრამ ხო იცით რომ ზოგიერთი ადამიანი ვერაფასებს ოქროს თევს და ეხლა დაშორდა მარს, ხო და ამ მარსთან დაშორების შემდეგ მე თი э მივხვდა რომ არასწორი გააკეთა და ეძებდა ისევ კაცს. ესე იგი, რამდენი კაცი არ გაიცნო, ხო? რამდენი კაცი არ გაიცნო და ბოლოს გაიცნო ისეთი ტიპი, რომ დადიოდა უმაგრესი მანქანით. ეს იყო ქროების მაღაზია ქონდა და რაღაცები და აღმოჩნდა ესე რომ ეს ტიპი ამ ნაკირავები მანქანით, ნუ რაღაც ამ გოგოს, ამ გოგს ატყვევდა და რაზე იცით რომ ფულს ამისგან იღებდა, ამასანი ძინებდა, რაღაც რაღაც და თან გადმოტრიალებული, გადმოუტრიალა გონება რომ აბიჯს ყავდა ძალიან მაგარი მანქანამ დიდარი იყო ოქროს მაღაზიაა კონდა რააც რაღაცა ხო იცი რუსები როგორც ებმებიან ხოლმე რა და ვეუბნები რომ კი მაგრამ ფიცი წევს ბოლო მაგვირვებსო ხო ესე გამოდის მეთქი რა თუ ესეთი მაგარი ტიპია ეს ამ მანქანით დადის ოქროების მაღაზია აქვს ეს და ის გამაგებინე ماشي შენ რაღატო ითხოს ანთანხას ან შენტა რა უნდა ან დაგიყვანოს თავის სახლში აი ყოველთვის უძებნინდა რაღაცა გამოსავალს, რომ ეს ეს აი იმიტომ და ამიტომ და საполоო ჯამში გაირკვა, ნუ გამოარკვია ამ გოგომ და გამასკდა, რომ ეს ტიპი ესე აბავს თურმე გოგოებს, გერმანელი შეიძლება ეხლა პორში იქირავა, რაღაც ყოველდღიურად, ხო? აი ყველაფერი იყო დაძგმული სპექტაკლივით. ამ კაცის მიერ და ამ დიდი ხანი ატყუა ეს გოგო და დიდი ხანი ფულები ძალა ამ გოგოს, გამოსძალა. ხო და საბოლოო ჯამში ეგრე გამოდის ხოლმე, რა რითიც ხარ დაბრმავებული, სწორედ ის გაგანადგურებს. კვა თუ გინდათ რომ ადამიანებს თავი მოაჩნოთ, მაგარი მანქანა გაქვთ, მაგარი თუ მანქანა ყავთ, მაგარი მობილური გიჭირავთ ხელში, ძალიან მაგარს მანებზე დადიხართ, მაგრამ ზურგს უკან გამ ის გაქვთ გამოჭმული, სორო გაქვთ გამოჭმული, თუ რა როგორ ახსნა, არ ვიცი. ანუ პურისფულიც არ გაქვთ სახში და შემოსავალზე ხართ, ხოლო და ბანკის વાლები გაქვთ და ასე შემდეგ. ეს კაცები გამოდიხართ ყველა რა, აი ამ ქსენიას ტიპის კაცები, რომელიც, რომელიც აბავდა ქსენიას. ხდებით და საბოლოო ჯამში, მეგობრებო, რაც არ უნდა მაგარი ტიპი მოაჩვენოთ ადამიანს თავი, რაც არ უნდა თქვენ თავებს მოატყოთ, რომ მაგარი ტიპი ხართ და არ მაგარი მანქანით დაიხართ და დედა თქვენი იქ საზღარგარეთ алотყოფ ადამიანებს უвлиს არავის არ დავცინე ეს ეს ტრაგედია არის ხუთოშორის იქამდე იქნებით ვიღაცის მსხვერპლი და რაღაცის მსხვერპლი გირჩევნეთ უბრალოება და თავისუფლება თავისუფლება მოდის უბრალოებიდან თქვენ თუ მიეჩევით უბრალოებას თავისუფებასაც იქიპოვით და თუკი თქვენ ჯერ არ გინათ უბრალოებაში ყოფნა, მაშინ თქვენ იქნებით ყოველთვის დააუცილებლად მამონას მონა. მამონაკიტი არის ის, რომელიც დღესდღეობით დედამიწაზე ამოქმედებს ატრიალებს ფულს, ოქროს, ვერცხლს და ასე შემდეგ. ბიტკოინებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მمكن საყარისად ვისაუბრეთ დღეს, ჩემ აუტფიტთან დაკავშირებით არ ვთვლი რომ უნდა შევიცვალო, იმიტომ რომ ეს არის ჩემი პირდაპირი 메시ჯი თქვენამდე, იყავით ბუნებრივი, მიეჩვიეთ ბუნებრიობას. დილით რო ადგებით, სარგეში чай খেდავთ, ის ადამიანი დაინახეთ, ვისაც ხედავთ და არა ის, ვისაც შემდეგ რაღაცეების რესტავრაციის შეკეთება სჭირდება ან თვალებზე, ან პირზე და ან კიდე სადმე. კარგი, ეს არის ჩემი მოსაზრება რომელიც ვისწავლა ქრისტესგან და გაგიზიარეთ ახლა გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე ბუნებრიობით და ყოლაფერი კეთილდით